კულტურის ძეგლი თუ ოქროს საბადო რა არის საყდრისი? ამ საბადოს პრობლემა დიდი ხანია არსებობს და დავაში მისი მფლობელები, გერმანელი ინვესტორები, გეოლოგები, ხელოვნებათმცოდნეები, ისტორიკოსები და ხელისუფლება არის ჩართული. თითქოს და მარტივი არჩევანია ისტორიულ მემკვიდრეობასა და ეკონომიკის განვითარებას შორის, მაგრამ ძველი მთავრობის გადაწყვეტილებას ახალი ხელისუფლება ჯერ არ ცვლის. თავის პოზიციებს არც მეცნიერთა ჯგუფი თმობს. ბატონო მიმართო მე, ჩემ საქართველოში ვინმე იმისათვის რომ შემიშვან. გადავდივარ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რუსი მესაზღვრები ვერ ბედავენ წინამძღვნა ხალხო. თქვენ გინდათ, ეხლა რა არ შემიშვათ? ნუ რა სისულელი, არ გვები და შევარ. აი რას გაახეთ? აი, ბადოშა. ბადოშა. რა გინდათ ეხლა ესეთი რაღაცა? აჰ, რა გინდათ ეხლა? რატო? არა, როუფელი, როგორ ბედავ, თუ არ მიშვენ ტერიტორიებს. შალვა ნათელაშვილი დღეს ბოლნისის რაიონში, საყდრისის საბადოზე შესვლას ცდილობდა ლეიბორისტების ლიდერი კომპანიის წარმომადგენლებმა ტერიტორიაზე არ შეუშვეს. შრომელთა პარტიის თავმჯდომარემ საბადოს ამუშავება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის გენოციდად შეაფასა. მინდოდა მენახარო რა ხდება ჩვენს თავს? როგორ ნადგურდება ის შრეები არქეოლოგიური, რომელიც გამოცხადებული გახდათ ეროვნული კულტურის მემკვიდრეობას? მე მოუწოდებ ივანიშვილს შეწყვიტოს აქ ყოველგვარი სატრაქტორო სამუშაოები და ხელი აიღოს კულტურის განადგურებას. იმავდროულად მე მივმართავ იუნესკოს, ჩაერიოს ამ საქმეში, ნადგურდება მსოფლიო კულტურის ძეგლი და დაადოს ივანიშვილის საბანკო ანგარიშებს ყადაღა დედამიწის ყველა ბანკში იმისათვის, რომ იგი აწარმოებს კულტურის გენოციდს. საყდრისის საბადოებში კერძო კომპანიის მიერ ოქროს მოსაპოვებლად დაწყებულ მოსამზადებელ სამუშაოებს აპროტესტებდნენ დღეს მთავრობის კანცელარიასთანაც. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები პრემიერისგან სპეციალურ განკარგულებას მოითხოვენ, რომელიც ისტორიული სადაო ძეგლის ადგილზე მიმდინარე სამუშაოებს დროებით დააკონსერვებს. აქციის მონაწილეები კომისიის შექმნასაც ითხოვენ, რომელიც რეალურ სურათს დაადგენს და საყდრისის მაღაროებს ისტორიულ კულტურულ მემკვიდრეობათა ნუსხაში ოფიციალურად დააბრუნებს. იმ ქვეყანაში, სადაც 22% ჩვენი ტერიტორიების, ჩვენი მიწაწყლის ოკუპირებულია, იმ ქვეყანაში მთავრობა და ხელისუფლების ნებისმიერი სტრუქტურა შაბათსაც და კვირასაც უნდა მუშაობდეს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ საგანგებო, საგანგაშო მდგომარეობაში. ჩვენ ხელისუფლებისგან მოითხოვთ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, რათა მათ არამხოლოდ კომენტარები აკეთონ, იმიტომ რომ ეს ექსპერტების და არასამთავრობოების საქმეა და იგივე ბოსის, არამედ რეალური უფლებამოსილების პარლამენტში ნაბიჯები გადადგა, რათა კომპანია RMG Goldman შეწყვიტოს სოფლიოში უძველესი ოქროს მაღაროს განადგურება და ამასთანავე სტატუსის აღდგენა. სასწრაფოდ უნდა შეჩერდეს RMG Gold-ის მიერ საქმიანობა საყდრისის თასთან დაკავშირებით. იმ ერთ უბანზე, რომელსაც ყაჩაღიანის უბანი ეწოდება. ჩვენ სასამართლო დავას ვაგრძელებთ ამასთან დაკავშირებით, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი უნდა მიენიჭოს ისევ ამ ობიექტს. ამას ვითხოვთ ჩვენ სასამართლოში. და ეს ყველაფერი, თუკი ეს საკითხი გადაწყდება, აბსოლუტურად ყველაფერი ლაგდება თავის ადგილზე. კომპანიის მისამართით გაკეთებულ განცხადებებს და ბოლო დღეებში შექმნილ ვითარებას RMG Gold-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა უპასუხა ეკა ჯოჯუას განმარტებით, კომპანია კანონის სრული დაცვით მოქმედებს. სამწუხაროდ ეს გაუგებრობა მხოლოდ იმის გალე რო კულტურის სამინისტრო აგვიანებს პასუხს ჩვენთვის გაუგებარი მიზეზებიდან გამომდინარე. ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ შესაბამისი უწყებები დროულად მოახდენენ რეაგირებას, რათა საწარმო რეალურად გას გაჩერების საფრთხის წინ და მასში მომუშავე 3000 ადამიანს შესაძლოა რამე პრობლემები შეექმნას სამსახურთან დაკავშირებით. რაც შეეხება ბატონის შალვა სტუმრობას, ეს მოგეხსენებათ კერძო ტერიტორიაზე ნებისმიერი ადამიანისთვის სპეციალურ ნებართვა არის საჭირო, რომ ამ ტერიტორიაზე შევიდეს სწორედ უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე. საყდრისის საბადოზე კომპანიის მიერ განხორციელებულ სამთო სამუშაოების მიმდინარეობასთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, კომპანია RMG Gold-მა ოფიციალური განცხადება ჯერ კიდევ გუშინ გაავრცელა. დღეს მდგომარეობით საყდრისის ტერიტორიას მოხსნილი აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, ეროვნული მნიშვნელობის კატეგორია და არქეოლოგიური დაცვის ზონა. ამდენად ეს ტერიტორია ისეთივე სტატუსის ჰქონია, როგორც საბადოს დანარჩენი ტერიტორია. თუმცა კომპანია აცნობიერებს კანონმდებლობით დადგენილ პასუხისგებლობას იმასთან დაკავშირებით, რომ მიწის სამუშაოების პროცესში ნებისმიერი არქეოლოგიური ობიექტის გამოვლენის შემთხვევაში დაუყოვნებლივ შეაჩეროს სამუშაოები და განახორციელოს კანონმდებლობით დადგენილი პროცედურები.
RMG Gold-ის განცხადებას დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო გამოეხმაურა ოფიციალურ საიტზე გამოქვეყნებული განცხადების მიხედვით. სააგენტო არ ეთანხმება და უარყოფს სააქციო საზოგადოება RMG Gold-ის განცხადებას იმის თაობაზე, რომ ზემოაღნიშნული ნებართვის საფუძველზე განხორციელდა საყდრისი ყაჩაღიანის ტერიტორიის სრული არქეოლოგიური შესწავლა. ამასთან განმარტავთ, რომ ნებართვის მფლობელის მიერ წარმოდგენილი არქეოლოგიური სამუშაოების ანგარიშის მიღებისას მოქმედი კანონმდებლობის თანახმად სააგენტო აფასებს მხოლოდ შესრულებული სამუშაოების ტექნიკურ მხარეს და არ ახდენს საველე კვლევების მეცნიერულ შეფასებას, ხოლო სააგენტოს აქტი სამუშაოების მიღების თაობაზე არ წარმოადგენს კომპანიის მიერ მიწის სამუშაოების დაწყების კანონიერ საფუძველს. ტერიტორიაზე მიწის სამუშაოების დასაწყებად საჭიროა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს დადებითი დასკვნა. კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილება კი ჯერჯერობით უცნობია. მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ აუცილებელია დასკვნა კიდევ ერთხელ გადაიხედოს საბოლოო გადაწყვეტილებას კი მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებენ. დღესაც გახლავთ არქეოლოგიური ობიექტი, რომლის სრულად შესწავლა არის ჩვენი უპირველესი პასუხისმგებლობა. ესე იგი, თუ კი ეს არქეოლოგიური ობიექტი არ იქნება სრულად ამომწურავად შესწავლილი არქეოლოგიური კუთხით და სამეცნიერო კუთხით, რა თქმა უნდა, ეს ერთი დეგია ფაქტობრივად არავის არ შეუძლია მისი ხელყოფა. და ის ფაქტი, რომ დღეს დაწყებულია სამუშაოები, ისე რომ სამინისტროს დასკვნა არ არის ჯერ ამ საკითხზე შემუშავებული და ჯერ არ მიეწოდა, ესე იგი, ამ საწარმოს, ეს არ სრულად დაუშვებელი. საყდრისის საბადოსთან დაკავშირებით სპეციალისტების აზრი ორ ნაწილად იყოფა. არქეოლოგების ნაწილი მიიჩნევს, რომ აუცილებელია საბადოს მიენიჭოს ძეგლის სტატუსი, ხოლო სამუშაოები კომპანიამ იმ დრომდე უნდა შეაჩეროს, სანამ სპეციალისტები გათხრების შედეგებს არ მიიღებენ. ექსპერტი სანდრო თვალჭრელიძე კი ქართული სპეციალისტების ერთობლივი ნაშრომის მიხედვით ამტკიცებს, რომ საყდრისის საბადოს ძეგლის სტატუსი არ აქვს. ოთარ ლორთქიფარიძის ხელმძღვანელობით ნაშრომი ჯერ კიდევ 2001 წელს გამოიცა. მსოფლიოში თქვენ ვერ დამისახელეთ ვერცერთ სამრეწველო პროექტს, რომელიც შეჩერებული იყოს, ყოფილი იყოს არქეოლოგიური მიზნებით. არსებობს წიმსრები არქეოლოგია, არქეოლოგები მუშაობენ, არტეფაქტებს წამოიღებენ, გადაიღებენ, გააფიქსირებენ. ასეთივე რამე უნდა გაკეთდეს აქაც. საყდრის საბადოს მოუტან საქართველოს დაახლოებით მილიარდ დოლარს შემუშავოს. ეს არის ათეული წლების მანძილზე ჩატარებული კვლევის შედეგები. და მეცნიერება, ეს არის პროგრესი, ეს არის სიახლე. სხვა შეხედულებებით შეიძლება იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს აუცილებლად, უნდა იყოს ფაქტებზე დაფუძნებული. მეცნიერთა ის ნაწილი, რომელიც მე გეოლოგები ძირითადად რომლებიც თვლიან, რომ აქ არ არის, ესე იგი, ოქროს მოპოვება არ შეიძლება ამ პირობებში, ისინი ასე ვთქვათ, ძალიან ძველ პოზიციებს იზიარებენ. საყდრისის არქეოლოგიურ ობიექტს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი გასული წლის ზაფხულში კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ბრძანებით მოეხსნა. საყდრისის ტერიტორიაზე 9 წლის განმავლობაში არქეოლოგიურ კვლევებს ქართულ გერმანული ჯგუფი აწარმოებდა. ჯგუფმა ობიექტზე მუშაობა დაასრულა, თუმცა საკითხის გადაწყვეტამდე სპეციალისტები მთავრობას საერთაშორისო ექსპერტების ჩართვისკენ მოუწოდებენ. ამ საკითხზე მსჯელობა ბერლინში საქართველო-გერმანიის ერთობლივი ჯგუფის შეხვედრაზეც გაიმართა. საყდრისის საბადოს ძეგლის სტატუსი კულტურის სამინისტრომ 2007 წელს მიანიჭა.